სემეკმა საირიგაციო წყლის მიწოდების წესები დაამტკიცა, რომელიც მიმწოდებელ კომპანიასა და საირიგაციო წყლით მოსარგებლეებს შორის ურთიერთობებს არეგულირებს. წესებში დეტალურად არის გაწერილი საირიგაციო წყლის მიმწოდებლისა და მომხმარებლის უფლება მოვალეობები. ახალი რეგულაცია, რომელიც სრულად 2024 წლის იანვრიდან ამოქმედდება, შეეხება ყველა მომხმარებელს, რომელიც საირიგაციო წყლით სარგებლობს. საირიგაციო წყლით მოსარგებლეებსა და მიმწოდებელ კომპანიას შორის დავის წარმოქმნის შემთხვევაში მიმართეთ სემეკს. სემეკი დაიცავს თქვენს უფლებებს. მიმართე სემეკს.